როგორც იცით, ვცხოვრობ იტალიის სამხრეთით, აქ ზამთარი გაზაფხულს უფრო ჰგავს და ესეთ დროს ძალიან მიყვარს სახლის მოწესრიგება. მიუხედავად იმისა, რომ აივნები გუშინ უკვე დავალაგე, მაინც ვნახოთ რა სიტუაციაა. ყვავილები მოქვს აივანზე და ფოთლები ხშირად იყრება ხოლმე. ეხლა უცბად გავემზადები და წავიდეთ სავარჯიშოდ. ჩემს ქალაქში 15-მდე სპორტ დარბაზია და ვინაიდან ყველა გადავსებულია. განსაკუთრებით იმ საათებში, როცა მე მცალია ვარჩინე ქალაქიდან ცოტა მოშორებით ვიარო და აქ შედარებით სიმშვიდეა ხოლმე. სანამ ვარჯიშს დავასრულებ და სადილს გავიმზადებ, მოგიყვებით დღეს საღამოს სად მივდივარ. დღეს საღამოს არის ჩემი და ქალის თამარის დაბადების დღის წვეულება და მოგიყვებით როგორ გავიცანი ეს ვარსკვლავი გოგო. იტალიაში ქალაქ ბარის ცენტრში არის ოფისი Geo House-ი, რომელიც ხშირად ხელმძღვანელობს სხვადასხვა საინტერესო პროექტებს, უკარგესი თანამშრომლები ყავთ და დღეს გაგაცნობთ ხათუნა ბოლოშვილს, რომელმაც მოაწყო სტუდენტებთან და არა მხოლოდ სტუდენტებთან, ახალგაზრდა იმიგრანტებთან ერთად საღამო, სადაც გვქონდა განხილვა თუ რა პროექტები შეიძლება განვახორციელოთ სამომავლოდ ჩვენი თანამემამულეების დასახმარებლად. ეს იქნება სწავლა, მუშაობა თუ სხვა ყოველდღიური პრობლემები. სწორედ იქ გავიცანით ერთმანეთს მე და თამარ და ნახვა კი დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ განტვირთვა არ მაწყენდა. ნახეთ რა კარგი ამინდია.